რა უნდა გაეკეთებინა. სკარლეტი ჩაფიქრებული იჯდა ეტლისკოფოზე. უილს ნამდვილად ჭირდებოდა ტარაში კარგი მუშახელი. პორკი ვერაფერს აკეთებდა მინდორში და ვერც ვერასოდეს გააკეთებდა. სემი თუ ტარაში ჩავიდოდა, პორკს შეეძლო ატლანტაში ჩამოსვლა და დილსის გვერდით ყოფნა. ასე იმ პირობასაც შეასრულებდა პირის ფარერს ჯეიმსის სიკვდილის მერე რომ მისცა. სამხრეთ ხაოს რომ მიაღწიამზე ჩადიოდა და უკვე იმაზე გვიანი იყო ვიდრე განსასრული ჰქონდა. ჯონი გალაჰერი იმ საცოდავი ქოხის წინ იდგა, რომელიც სამზარეულოს მოვალეობას ასრულებდა ხეტყის დამამზადებელი საამქროსთვის. გვერდებდა ფერდებული ქოხის წინ, კუნძზე, იმ ხუთი კატორღელიდან, რომლებიც სკარლეტმა დაიქირავა ჯონის სამხერხაოსთვის მხოლოდ ოთხი იჯდა. კატორღელებს ჭუჭყიანი და ოფლით გაშღენთილი ფორმები ეცვათ. დაღლილები როცა დააბიჯებდნენ, ბორკილები უჟღარუნებდათ და სასოწარკვეთა და აპათია დაუფლებოდათ. სკარლეტი აკვირდებოდა მათ და ფიქრობდა, რომ დავიქირავე სულ ცოტა ხნის წინ ეს ხუთი კაცი კარგი მუშახელი იყო, ახლა კი მეტის მეტად დაღლილები და ძალაგამოცლილები ჩანანო. საბრალოებმა თვალებიც კი არასწიეს ქალი ეტლიდან რომ გადავიდა. ჯონი კი შეეგება და უდარდელად მოიგლიჯა თავიდან ქუდი მისალმების ნიშნად. სკარლეტს რომ ესალმებოდა წენგოსფერი, კერკეტი კაკალივით სახე ჰქონდა. არ მომწონს ეს კაცები ასე გასაცოდავებულები რომ არიან, თქვა ქალმა უცებ. ცუდად გრძნობენ თავს, ერთი აკლიათ სადაა? ამბობს ავატვარო, ლაკონიურად მიუგო ჯონიმ. მოსასვენებელ სახლში წავს, რა დაემართა? უფრო მეტად სიზარმაცე. შევალ ნახავ, არ გირჩევთ, შიშველი იქნება, მე მივხედავ, ხვალვე დაუბრუნდება სამუშაოს. სკარლეტი ცოტა ხანს ყოყმანობდა, მერე დაინახა, რომ ერთმა კატორღელმა დაღლილი თავი ასწია და სიძულველი თახსავსემ ზერა შეავლო ჯონი გალაჰერს, სანამ ისევ მიწისკენ დახრიდა თავს. სცემთ ამ კაცებს? მისის კენედი მომიტევეთ, მაგრამ სამხერხაოს ვინ მართავს? განათქვენ არ მომეცით უფლება აქაურობას გავძღოლოდი. ისიც მითხარით მაშინ, როგორც გინდა, ისე მოიქეციო. აქამდე მგონი საწუწუნო და არ გქონიათ საქმე, ასე არ არის? ორჯერ მეტი შემოსავალი შემომაქვს ვიდრე მისტერ ელსინგს. დიახ, მართალი ხარ, უპასუხა სკარლეტმა. სიცივის ჟრუანტელმა დაუარას ხელში და აკანკალდა. აქ ბანაკში ქოხის წინ რაღაც საშინელება ტრიალებდა, რაც ჰიუ ელსინგის დროს არ იგრძნობოდა. ალბათ განმარტოებული, მიგდებული ადგილის დანახვა მააკანკალა. კატორღელები ყველაფრისგან შორს იყვნენ და მთლიანად ჯონი გალაჰერზე იყვნენ დამოკიდებული. თუ ისურვებდა შეეძლო, ისე გაეწკეპლა ეს საბრალოები, სკარლეტი ვერც კი გაიგებდა. ალბათ კატორღელებს იმისიც კი ეშინოდათ, რომ შეეჩივლათ, წავიდოდა სკარლეტი და ამისთვის სასტიკად დასჭიდნენ. ძალიან გამხტრები ჩანან. საკმარის საჭმელს აძლევ? ღმერთმა იცის, იმდენ ფულს კი გიხდი, ცხემი და ღორის ხორცი რომ გეყიდა. მარტო წინათვეში $30 დამიჯდა ღორის ხორცი და ფქვილი. ბახშმად რა სჭამენ? სკარლეტი სამზარეულოს მიუახლოვდა და შიგნით შევიდა. მსუქანმა მულატმა ქალმა, რომელიც ჟანგიან ძველ ქურაზე დახრილიყო, რევერანსი გაუკეთა ნაჩქარევად და ისევ განაგრძო შავხალიანი ბარდის მომზადება. სკარლეტმა იცოდა ჯონი გალაჰერი ამ ქალთან რომ ცხოვრობდა, მაგრამ თვალს ხუჭავდა. მზარეული მხოლოდ ამ ბარდასა და სიმინდის კვერებს ამზადებდა. სხვა საჭმელი სამზარეულოში არ იყო. ამ მუშებისთვის სხვა საჭმელი გააქვს რამე? არამემ. ხორცი ჩადე შეჭამაჩი? არამემ. ბარდა შაშხის გარეშე? შავხალიანი ბარდა როგორ უნდა ჭამან უხორცოთ? ასე სულ დაკარგავენ ძალას. სად არის შაშხი? მისტერ ჯონი ამბობს ხორცი არ ჩადოო. ჩადე შაშხი კერცში, სად გაქვს შენახული? ზანგის ქალმა შიშით აატრიალა თვალები და პატარა კარადას შეხედა, რომელიც საკუჭნაოს მოვალეობას ასრულებდა. სკარლეტმა კარი გამოაღო. კარადის ძირში ღია კასრი იდგა, რომელშიც მარცვლეული ეყარა, იქვე ფქვილიანი ტომარა ედო, ერთი გირვან ქაყავა, ცოტა შაქარი, სორგოს ერთ გალონიანი ქილა და ორი შაშხი. ამ შაშხებიდან მხოლოდ ერთი იყო შემწვარი და ერთი ან ორი პატარა ნაჭარი ჰქონდა ჩამოჭრილი. სკარლეტი განრისხებული მიუბრუნდა ჯონი გალაჰერს. სად არის ის ხუთი ტომარა თეთრი ფქვილი, მე რომ გამოგზავნე წინა კვირაში? ან შაქრის ტომარა და ყავა სად გაქრა? შაშხი ხუთი ცალი იყო, ათი გირვანქა ხორცი და ღმერთმა იცის რამდენი ბუშელი ბატატი და ირლანდიური კარტოფილი. სად გააქრა ეს პროდუქტი? ერთ კვირაში ხუთი კაცის გამოსაკვებად ამდენი არ დაგეხარჯებოდა. ალბათ გაყიდე. აი რა გააკეთე, ქურდო. გამოგზავნილი პროდუქტი გაყიდე და ფული ჯიბეში ჩაიდე. ამ კაცებს კი მხოლოდ ხმელი ბარდითა და სიმინდის კვერებით კვებავ. რა გასაკვირია ესე გამხტრები რომ არიან? გზიდან ჩამომეცალე. სკარლეტი გარეთ გავარდა. ეი შენ, ბოლოში რომ ზიხარ. დიახ შენ, მოდი აქ. კაცი ადგა და ზოზინით გაემართა ქალისკენ ბორკილების ჩხრიალით. სკარლეტმა დაინახა, როგორ დასტითლებოდა შიშველი კოჭები და რკინის შეხებისგან კანი გაუხეშებოდა. ბოლოს როდის ჭამე შაშხი? კაცმა თვალები დახარა. ხმა მოიღე! კაცი ისევ დუმდა და საცოდავად იდგა. ბოლოს თვალები ასწია სკარლეტს, მავედრებელი მზერა შეაგება და ისევ სხვა მხარეს გაიხედა. გეშინია თქმისა, არა? კარგი, შედი საკუჭნაოში და თაროდან შაშხი ჩამოიღე. რებეკა,
მიეცი დანა, წაუღე ეგ ხორცი მუშებს და გაუყავი. რებეკა ორცხობილა და ყავაც მოუმზადე. სორგოც ბლომად მიეცი. აბა სტრაფა დამანახვე რომ ჩემს ბრძანებას ასრულებ? ეს მისტერ ჯონის ფქვილი და ყავაა, შეშინებულმა ჩაიბურტყუნა რებეკამ. მისტერ ჯონისა არა? ალბათ ჩაშხიც მისია. გაინძარი და ის გააკეთე რაც გიბრძანე, ჯონი გალაჰერ, შენ კი ეტლში ჩამიჯექი. სკარლეტმა ნაგვით სავსე ეზო გადაიარა. ეტლში ჩაჯდა და საშინელი კმაყოფილება იგრძნო, როცა დაინახა, როგორ გლეჯდნენ მუშები შაშხს და მთელი ძალით იტენიდნენ პირში. ისე იქცეოდნენ თითქოს ეშინოდათ, ისე ვარ წაერთმია ვინმეს ხორცი. იშვიათი ნაძირალა ხარ. უყვირა განრისხებულმა სკარლეტმა ჯონის, როცა ის ეტლის ბორბალთან დადგა და წარბებზე ჩამოფხატული ქუდი გადაიწია. იცოდე, გაყიდული პროდუქტის ფულს დამიბრუნებ. მომავალში კი ყოველდღე გამოგზავნი მარაგს. წინასწარ კი მთელი თვის სამყოფს აღარ ვიყიდი. მაშინ ვეღარ მომატყუებ. მომავალში მე აქ აღარ ვიქნები, თქვა ჯონი გალაჰერმა. რას გულისხმობ? მიდიხარ ჩემგან? წამით სკარლეტს ლამის წამოსს და გაცხარებულ გულზე წადი გზა მშვიდობისა, მაგრამ მერე თავი ხელში აიყვანა და გაჩუმდა. ჯონი თუ წავიდა და რა უნდა ექნა? მას ხომ ორმაგი მოგება მოჰქონდა სამქროსთვის, ვიდრე ჰიუს. თანაც სულ ახლახან დიდი შეკვეთა აიღო. ყველაზე დიდი, რაც კი ოდესმე აუღია და ჯონი თუ არა, სხვა ვინდა უმზადებდა საკმარის მასალას. დიახ, მივდივარ. სხვა გზა არ დამიტოვეთ. არა და მითხარით, რომ შემეძლო როგორც მინდო და ისე მოუქცეულიყავი. ოღონდ იმდენი ხეთყე დამემზადებინა, რამდენის დამზადებაც შეიძლებოდა. მაშინ თქვენ არ გითქვამთ, როგორ გავძღოლოდი საქმეს და არც ახლა მჭირდება თქვენი ჩარევა. პირობას ვასრულებ. ვერ იტყვით, რომ პირობა დავარღვიე. თქვენს გაშავნინეთ ფული და ჩემი შემოსავალიც გავზარდე. ცოტა რამ წავუმატე ხელფასს. ახლა კი მოდიხართ, მამოწმებთ, შეკითხვებს მისვამთ და ამ კაცების წინ ავტორიტეტს მილახავთ. ამის მერე რა წესრიგი უნდა შევინარჩუნო? რა მოხდება ეს კაცები თუ აღარ დამემორჩილებიან? ეს ზარმაცი ნაძირალები უარეს იმსახურებენ. რა საჭიროა მათი ძღომაზე ყვება და ლოლიავი? უკეთესი მოპყრობის ღირსები ესენი არ არიან. ან თქვენ საქმეს მიხედავთ და მე მომცენთ საშუალებას, როგორც მინდა ისე ვიმოქმედო, ან ამაღამვე მივდივარ თქვენგან. ჯონის პატარა სახე გაუქვავდა და სკარლეტი ცუდღეში ჩავარდა. თუ გალაჰერი ამაღამ მართლა წავიდა და რა უნდა ექნა? აქ ხომ არ დარჩებოდა ამაღამ, კატორღელებისთვის რომ ედარაჯა. სკარლეტს ეს დილემა თვალებშიც კი აესახა და ჯონისაც ცოტა შეეცვალა გამომეტყველება, შედარებით მოლბა. დაილაპარაკა თუ არა შეეტყო, რომ დათმობაზე აპირებდა წასვლას. გვიანდება მისის კენედი უმჯობესია შინ წახვიდეთ. ასეთი პატარა ინციდენტის გამო საქმე არ უნდა გავიფუჭოთ, ასე არ არის? $10 გამომიქვითეთ მომავალ თვეში ხელფასიდან და ამით დავამთავროთ. სკარლეტმა საცოდავი ადამიანების ჯგუფს შეავლო თვალი, რომლებიც შაშხს ხრნიდნენ და ის კაცი გახსენდა, რომელიც ავადმყოფი იწვა ქარისგან დაუცველ ქოხში. არა, ჯონი გალაჰერი თავიდან უნდა მოეშორებინა. ის ქურდი იყო და ბოროტი. არამინ იცოდა რას უშვებოდა ამ საბრალო კატორღელებს, როცა სკარლეტი ვერ ხედავდა. მაგრამ მეორე მხრივ იგი ჭკვიანიც იყო და სკარლეტმა იცოდა ასეთი კაცი აუცილებლად სჭირდებოდა სამქროში. არა, ახლა არ ღირდა ჯონის მოშორება შემოსავალმა იმატა, მაგრამ ამიერიდან აუცილებლად გააკონტროლებდა კატორღელთა საკვებს. $20 გამოგიქვითავ, უთხრა მოკლე ჯონის, და რომ დაუბრუნდები საუბარი მერე გავაგრძელოთ დილით. ქალმა სადავეებს მოჰკიდა ხელი, მაგრამ იცოდა რომ ამ საუბარს აღარ გააგრძელებდა. ინციდენტი ამით ამოიწურა. ამას სკარლეტიც მიხვდა და ჯონიც. დეკეიტერის გზისკენ მიმავალ ბილიკს რომ მიუყვებოდა, სკარლეტის არსებაში სინდისი ებრძოდა ფულის სიყვარულს. ხვდებოდა ეს საცოდავი ადამიანები პატარა ირლანდიელის ხელში რომ არ უნდა ჩაეყარა, თორემ ერთიც რომ მომკვდარიყო სკარლეტი ჯონიზე არანაკლებ დამნაშავე იქნებოდა, რა კი მისი ბოროტების შესახებ გაიგო და არაფერი მოიმოქმედა. თუმცა მეორე მხრივ ეს ადამიანები კატორღელები იყვნენ. მათ ხომ კანონი დაარღვიეს და ამისთვის ყავდათ დაჭერილი. გამოდის ასეთ ხვედრს იმსახურებდნენ კიდეც. ამ ფიქრმა ნაწილობრივ დაუმშვიდა სინდისი, მაგრამ მიმავალს მაინც თვალწინ ედგა საბრალო პატიმრები. ამაზე მოგვიანებით ვიფიქრებ, გადაწყვიტა ბოლოს. ფიქრი გონების საკუჭნაოში გამოკეტა და კარი კარგად მიუხურა. მზე უკვე ჩასულიყო გზის იმ ნაწილს, რომ მიაღწია, რომელიც კარვების დასახლებაზე გადიოდა. გარშემო ტყეც საშინლად ჩამუქებულიყო. მზის ჩასვლის მერე საშინლად დაკანკალდა, რადგან ბინდბუნჩი ცივი ქარიც უბერავდა ბნელი ტყიდან. შიშველ ტოტებს ადგაცუნებდა და შერჩენილ ფოთლებს აშრიალებდა. ასე გვიან გარეთ მარტო არასოდეს დარჩენილა სკარლეტი. აწრიალდა და ინატრა მალე მისულიყო შინ. დიდი სემი არსად ჩანდა. შეჩერა ცხენი რომ დალოდებოდა და მერე შეეშინდა იქნებ იანკებმა უკვე შეიპყრესო. ცოტა ხანში ქალმა ფეხისხმა გაიგონა დასახლებიდან გამომავალი ბილიკიდან და შვება იგრძნო. კარგად შეახურებდა სემს დაგვიანებისთვის, მაგრამ მოსახვევიდან სულაც არ გამოჩნდა სემი. ეს დიდი ჩამოკონკილი თეთრკანიანი კაცი იყო ჩასკვნილ ზანგთან ერთად, რომელსაც მხრები და გულმკერდი გორილას მიუკავდა.
Kalma strapa davlo khelisa da webs da pistoleti aigo khelshi. Tskhenma sva daiqo, magra utseps shedga. Tetrkaniani gadaudga tsin. Kalbatono, tkva man. Shegizliat 25 sentiani momtset? Shia. Gziden chamometsale. Upasuxa kalma da tsadarat sheizleba mtkitse khma khonoda. Puli tan ar maqs. Achu tskhena. Katsi uetsrat strapa chaibga uja tskhenis papars. Gachkhrike da uqira zangs. Puls albat ubeshi malavs. Ამის მერე ისე სტრაფად მოხდა ყველაფერი, რომ სკარლეტს ღამის კოშმარი ეგონა. ქალმა სტრაფად მოიმარჯვა პისტოლეტი, მაგრამ ინსტინქტმა უკარნახა თეთრკანიანისთვის არესროლა. ასე შეიძლებოდა ცხენი მოეკლა. ზანგი ეტლს რომ მივარდა, ღვარძლიანად იღიმებოდა, ამიტომ პირდაპირ სახეში დაუმიზნა თოფი. ესროლა თუ არა, ვეღარ გაიგო, მაგრამ მეორე წუთში ისე გამოკლიჯეს ხელიდან პისტოლეტი, ლამის მაჯა მოსტეხეს. შავკანიანი გვერდით ედგა. ისე ახლოს რომ ქალი მის მძაფრ სუნს გრძნობდა, სანამ ის ეტლიდან უპირებდა გადმოთრევას. თავისუფალი ცალი ხელით სკარლეტი გიჟურად იბრძოდა სახეს უფხაჭნიდა, მაგრამ მან დიდი ხელები ყელში წაუჭირა და ხმაურით ჩაუხია ბასკა ყელიდან წელამდე. ამის მერე შავი ხელებით მკერდზე დაუწყო ფათური და მისის კენედის ისეთი შიში და ზიზღი დაეუფლა, რომ შეშლელივით აკილდა. მოაკეტინე, ეტლიდან გადმოათრიე. დაიყვირა თეთრკანიანმა და შავი ხელის კარლეტს პირზე აფარა. ქალმა ველური ცხოველივით დაკბინა, თავი გაითავისუფლა. ისე ვაკილდა და ამ კივილში გაიგონა, როგორ გამოჩნდა ბნელ გზაზე მესამე კაცი. ზანგმა არამზადამ ქალს პირიდან ხელი მოაშორა. გვერდზე გადახტა და სცადა დიდი სემისგან დაეცვა თავი. გაიქეცით, მის კარლეტ! დაიყვირა სემმა და ზანგს შეება. აკმლებულმა და აცახცახებულმა სკარლეტმა ხელი დაავლო სადავეებსა და მათრახს. ცხენს გადაუჭირა ორივე და ისე სწრაფად დაძრა. იგრძნო როგორ გადაუარა ბორბლებით რაღაც რბილ წინაღობას. შიშისგან გაგიჟებული ისე ურტყამდა წკეპლას ცხენს და მიაქანებდა, რომ აქეთ-იქით ბორბლებიდან ავარდნილი ქვების ნატეხები ცვიოდა. ამასობაში საბოლოოდ მოვიდა გონს. ეტლის უკნიდან ფეხის ხმა მოესმა და უარესად დააჩქარა პირუტყვი. უკნიდან ვიღაცამ დაიყვირა. მის კარლეტ, შეჩერდით! ქალი უყოყმანოდ შებრუნდა უკან, აკანკალებულმა გაიხედა და დაინახა, როგორ მისდევდა უკან დიდი სემი. გრძელ ფეხებს ისე იქნევდა თითქოს უზარმაზარი სარქველებიაო. მისის კენედი მცხენს სულა შეაჩერებინა და სემი ეტლში ავიდა თუ არა კუთხეში მიიკუჭა. დიდ სემს სახეზე ოფლისა და სისხლის ნარევი ჩამოსდიოდა, ქალს რომ ჰკითხა. დაშავდით? რამე გადკინეს? სკარლეტს ლაპარაკი არ შეეძლო, მაგრამ როცა ყოფილი მონის სახეს შეხედა და შენიშნა როგორ არიდებდა იგი თვალებს, მიხვდა ჩახეული ბასკიდან შიშველი მკერდი მოუჩანდა კორსეტის ნაწილთან ერთად. აცახცახებული ხელებით შეაერთა დახეული სამოსის ორი ნახევარი, თავი დახარა და საშინლა დაქვითინდა. მომეცით სადავეები, უთხრა სემმა. აბა, აჩუ ცხენო. შეშინებულ ცხენს ზურგზე მათრახი გადაუჭირა და მანაც ისე ველურივით გაქუსლა, რომ ლამის თხრილში ჩააგდო ეტლი. იმედია ის შავი ბაბუინი არ მომიკლავს. შესამოწმებლად უკან ვეღარ დავბრუნდები, თქვა ქოშინით, მაგრამ თუ რამე დაგიშავათ მის კარლეთ, წავალ და ბოლოს მოვუღებ. არა, არა. სტრაფადიარე, ამოიქვითინა ქალმა. თავი 45. იმ ღამით ფრენკმა სკარლეტი მამი და პიტი და ბავშვები მელანისთან რომ გადაიყვანა, თვითონ კი ეშლისთან ერთად სადღაც წავიდა. მისის კენედი ლამის გასკდა ბრაზისა და ტკივილისგან. როგორ შეეძლო ასე დროს ფრენკს პოლიტიკურ შეხვედრაზე წასვლა? პოლიტიკური შეხვედრა. თანაც სწორედ იმ ღამით, როცა თავს დაესხნენ და ნებისმიერი რამ შეიძლებოდა მოსვლოდა. ეს მეტის მეტად ეგოისტური საქციელი იყო. თანაც მისტერ კენედი მთელი საღამო საოცრად მშვიდად იქცეოდა. მაშინაც კი, როცა სემმა მთელ სიგრძეზე ბასკა გახეული და აქვითინებული ქალი მოიყვანა ფრენკმა, წვერზედაც კი ჩამოისვა ხელი. სკარლეტი, რომ ყველაფერს მოუყვა, მხოლოდ ნაზად ჰკითხა. ჩემო ტკბილო, დაშავდით? თუ უბრალოდ შეშინებული ხართ? სკარლეტს ცრემლიან თვალებში რისხვა ჩაუდგა. პასუხის გაცემა ვერ მოახერხა და მის მაგივრად სემმა უპასუხა ფრენკს, მხოლოდ შეშინებულიაო. ასე მგონია იმიტომ, რომ კაბა გაუხიეს. კარგი ბიჭი ხარ სემ, ამას არ დაგივიწყებ. შემიძლია რამით დაგეხმარო. დიახ, რაც შეიძლება სწრაფად ჩამიყვანეთ ტარამდე, იანკები მომსდევენ. ფრენკი ამ ამბავსაც წყნარად შეხვდა, შეკითხვაც კი არ დაუსვამს. სწორედ ასეთი სახე ჰქონდა ტონი, რომ მოადგა ერთ ღამეს მათკარს. არც ემოციას გამოხატავდა და სიტყვებსაც უაზროდ არ ფლანგავდა, მეტის მეტად ვაშკაცური ჩანდა. წადი ეტლში ჩაჯექი პიტერს ვეტყვი რაფენ დრედიმდე ჩაგიყვანო სამაღამ. იქ ტყეში დაიმალე დილამდე, მერე კი მატარებლით ჩადი ჯონსბორომდე. ასე უფრო უსაფრთხო იქნება. საყვარელო, ნუტირით, ყველაფერი დასრულდა, დაშავებულიც კი არ ახართ. მის პიტი, თქვენი სასუნთქებელი მარილი მომიტანეთ.
დედილო, თქვენ კი ერთი ჭიქა ღვინო წამოაყოლეთ ხელს. სკარლეტმა ისევ გადმოყარა ცრემლები ამჯერად უკვე ბრაზისგან. მას დაყვავება სურდა, მოფერება, აღშფოთება, შურისძიების წყურვილი. ერჩივნა ფრენკს თუნდაც შეეტია და ეთქვა ხომ გაფრთხილებდი რომ ასე მოხდებოდაო. ოღონდ ასე ჩვეულებრივად არ მიიღო ყველაფერი და რაც უნდოდა ისექნა. მართალია ფაქიზად და კარგად მოექცა, მაგრამ ქალს ისეთი შეგრძნება დარჩა რომ მის ქმარს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი უტრიალებდა გონებაში. ეს მნიშვნელოვანი რაღაც კი ერთი პატარა პოლიტიკური შეხვედრა იყო. სკარლეტმა საკუთარ ყურებს არ დაუჯერა ფრენკმა, რომ სთხოვა კაბა გამოიცვალეთ ამ საღამოს მელანისთან გადაგიყვანთო. ნუ თუ ვერ ხვდებოდა, რა საშინელი დღე გამოიარა, რატომ უნდა გადასულიყო მელანისთან, როცა მისი დაღლილი სხეული და აწეწილი ნერვები დასვენებასა და დაყვავებას ითხოვდა. ფრენკს ნამდვილად თუ უყვარდა, იმ ღამით არ მოშორდებოდა. შინ დარჩებოდა, ხელებს მოხვევდა და რამდენჯერმე გაუმეორებდა რამე, რომ მოგსვლოდეთ, მეც თავს მოვიკლავდიო. საღამოს შინ რომ დაბრუნდებოდა, ქმარი ამას აუცილებლად ეტყოდა. მელანის პატარა ვერანდა ისეთივე მშვიდი იყო, როგორიც სხვა საღამოებში. როცა ფრენკი და ეშლი სადღაც მიდიოდნენ, ქალები კი ერთად იყრიდნენ თავს საკერავად. ოთახში თბილოდა და ბუხარში მხიარულად იწვოდა შეშა. მაგიდაზე დადგმული ლამპა მშვიდ ყვითელ შუქს ფენდა 4-7 საკერავზე დახრილ თავს. 4 კაბა ლამაზად ლივლივებდა, 8 ციცქნა ფეხი კი ელეგანტურად იდო ბალიშებს. უეიდის, ელისა და ბოს მშვიდი სუნთქვა საბავშვო ოთახის ოდნავ შეღებული კარიდან გამოდიოდა. არჩი კერასთან ახლოს პატარა სკამზე იჯდა, ზურგი ბუხრის კედელზე მიედო, ლოყები თამბაქოთი გამოეტენა და რაღაცას რანდავდა ხის ნაჭრისგან. ისეთი დიდი სხვაობა იყო ამ ჭუჭყიან თმაგად შეჩილ კაცსა და 4 ფაქის ნატიფ ქალბატონ შორის თითქოს არჩიჭაღარა ბებერი, ავი მოდარაჯე ძაღლი იყო ისინი 4 პატარა გნოტი. მელანი ხმადაბლა, მაგრამ აღშფოთებული განაგრძობდა თხრობას არფისტი ქალების აუტანელ ხასიათზე, რომლებიც ვერაფრით თანხმდებოდნენ ჯენტლმენთა გუნდის კლუბთან ერთად გამართულ კონცერტზე გასატან პროგრამაზე. ქალებს სურდათ მელანი იმ საღამოს გამოსულიყო და ეთქვა, რომ მუსიკალური წრიდან მიდიოდნენ. მელანის მთელი დიპლომატიის გამოყენება დასჭირდა არფისტებისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება გადაეფიქრებინა. გადაღლილ სკარლეტს ლამის ეკიულა. დაასწყევლოს ღმერთმა ეგ არფისტი ქალები, მას სურდა თავს გადახდენილი საშინელება სხვებისთვისაც გაეზიარებინა. ასე შვებას იგრძნობდა, სხვებს თუ შეაშინებდა, თვითონ შიში გადაუვლიდა. უნდოდა მოეყოლა რა სიმამაცე გამოიჩინა და ამით თავი დაერწმუნებინა, რომ ნამდვილად მამაცურად მოიქცა, მაგრამ როგორც კი დააპირებდა მოყოლას, მელანის მოხერხებულად გადაჰქონდა საუბარი სხვა უფრო უსაფრთხო თემაზე. ეს კარლეც კიდე უფრო აღიზიანებდა და ფიქრობდა ესენი ფრენკზე უფრო ბოროტები არიან. ასე მშვიდად ყოფნა როგორ შეეძლოთ, როცა ძლივს გადაურჩა საშინელ ხვედრს. სურვილიც კი არ ჰქონდა მისთვის მოესმინათ და დახმარებოდნენ, რომ შვება ეგრძნო. იმ ამბავმა, რაც თავს გადახდა იმ საღამოს, იმაზე მეტად შეძრა, ვიდრე წარმოდგენა შეეძლო. ყოველთვის, როცა ღვარძლიან შავ სახეს წარმოიდგენდა, რომელიც ბინჩით ჩაძირული ტყის პირას მდებარე გზიდან გამოუხტა, კანკალი იტანდა. გაახსენდებოდა თუ არა როგორ უფათურებდა უკეთური ნიგერი, მკერდზე ხელს და რა შეიძლებოდა მომხდარიყო დიდი სემი რომ არ გამოჩენილიყო, თავს კიდე უფრო ხრიდა და ცდილობდა რაც შეიძლება მაგრად დაეხუჭა თვალები. რაც უფრო დიდხანს იჯდა ჩუმა და მშვიდ ოთახში, ეკერა და მელანის ხმისთვის მიეგდო ყური. მით მეტად ეჭიმებოდა ნერვები და ეგონა ცოტახანში ბანჯოს სიმებივით დამაწყდებაო. არჩის შალაშინის ხმა კიდე უფრო აღიზიანებდა, ამიტომ წარფშეკრულმა შეხედა კაცს, უჩვეულოდ მოეჩვენა აქ რომ იჯდა ეს კაცი, ხელში ხის ნაჭრით. ჩვეულებრივ საღამოობით არჩი დივანზე იწვა ხოლმე, როცა ქალების დაცვა უწევდა, ეძინა და ისახვრინავდა ყოვლ ამ სუნთქვაზე გრძელი წვერი ჰაერში უფრიალებდა. კიდე უფრო უცნაური ის იყო, რომ არც მელანი და არც ინდია არ ცდილობდნენ ძირს გაზეთი გაეფინათ, მისი გადმოფურთხებული თამბაქოთი იატაკი რომ არ მოფენილიყო. უკვე კარგა გვარიანად გაესვარა ძირს დაგებული ფარდაგი, ქალები კი თითქოს ვერც კი ამჩნევდნენ ამ უწესრიგობას. სანამ სკარლეტი უცქერდა, არჩი უცებ ცეცხლისკენ მიბრუნდა, თამბაქოს წვენი ხმაურით გადმოაფურთხა და ინდია, მელანი და პიტი ისე შეხტნენ, თითქოს ბომბის აფეთქების ხმა გაიგესო. აუცილებელია ეს ხმა მაღლა მოახველო, დაიყვირა ინდიამ ნერვიულად. სკარლეტმა გაკურვებულმა შეხედა, რადგან ინდია ყოველთვის გულშეთხრობილი იყო. არჩიმ საპასუხო მზერა შეაგება ქალს, გამოდის აუცილებელია, უპასუხა ცივად და ისევ გადააფურთხა. მელანი მწარფშეკვრით შეხედა ინდიას. ყოველთვის მიხაროდა ძვირფასი მამიკო, რომ არ ღეჭავდა თამბაქოს, დაიწყო პიტიმ. მელანი კი უფრო მოიღუშა. მთელი ტანით ჩამოტრიალდა მამიდისკენ და ისე უხეშად დაილაპარაკა სკარლეტს, რომ არასოდეს მოესმინა მისგან. ოჰ, გაჩუმდით მამიდა, რა უტაქტო ხართ? ოჰ, ძვირფასო. პიტიმ საკერავი კალთაში ჩაიგდო და პირი ისე მოკუმა, რომ ტუჩები ეტკინა. არ ვიცი რა დაგემართათ, მაგრამ თქვენ და ინდია ბებერი ქალებივით ანჩხლობთ ამ საღამოს. მელანის არავინ უპასუხა, თვითონ კი ბოდიშიც არ მოიხადა უხეშობისთვის. ისე მიუბრუნდა საკერავს. გვირისტი 1 ინჩისა გამოგდის, გამოაცხადა კმაყოფილმა პიტიმ.
იცოდა დარღვევა მოგიწევს, შენ რაღა დაგემართა. Მაგრამ მელანიმ პასუხი არ გასცა. ნეტა მართლაც რაღაც დაემართა მელანის. დაინტერესდა სკარლეტი, ნეტა ისე ხომ არ იყო შეშინებული, რომ რაღაც გამორჩა. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ მელანი მთელი საღამო ცდილობდა დღევანდელი საღამო სხვა, 51 ერთად გატარებულ საღამოს დამსგავსებოდა, მაინც რაღაცაში იყო საქმე. განგაში და შიში იგრძნობოდა ოთახში. სკარლეტმა მალულად შეხედა თანამოსაუბრეებს და ინდიას მზერას გადააწყდა. ამ მზერამ შეაწუხა, რადგან ქალი დიდხანს ისეზომავდა თვალით, თითქოს გულის სიღრმეში სიძულვილზე უარეს გრძნობას ატარებდა, ზიზღზე უფრო შეურაცმყოფელს. თითქოს მე მადანაშაულებს, გაიფიქრა ახშფოთებულმა სკარლეტმა. ინდიამ ახლა არჩისკენ გაიხედა, სახეზე გაღიზიანება შეეტყო და შენიღბული ცნობის მოყვარეობით დააკვირდა. არჩის არ დაუნახავს ინდია, რომ უცქერდა, არც სკარლეტისთვის შეუხედავს, არადა ისიც ინდიასავით ციუმზერას არაშორებდა. ოთახში დუმილი ჩამოწვა, რადგან მელანი მსაუბრის გაგრძელება აღარ ისურვა და სკარლეტმა ამოვარდნილი ქარისხმაური გაიგონა. როგორც ჩანს, დღევანდელი საღამო ყველაზე უსიამოვნო უნდა გამხდარიყო. ქალმა ახლა იგრძნო ჰაერში დაძაბულობა და დაინტერესდა მთელი საღამო ასე გაგრძელდებოდა თუ არა. თანაც ამან ძალიან გაანერვიულა. არჩიც დაძაბული იდგა და ფოცხვერივით შემართული ზვერავდა გარემოს. ინდიამ და მელანიმ რაღაც იცოდნენ, რაც აიძულებდათ ყოველ გაფაჩუნებაზე თავი აეწიათ და გზაზე ფლოქვების ხმაურისთვის მიეგდოთ ყური, შიშველი ტოტების ხმაურიც კი აფორიაქებდათ, რომლებსაც ქარი ერთმანეთს ახლიდან, გამხმარი ფოთლების შრიალი, რომლებიც გაზონზე ეცემოდა. მორების ტკაცად კუცის ხმაზეც კი ისე უცქერდნენ ერთმანეთს, თითქოს ვიღაცა მალულად ეპარებოდათ და ჩუმი ნაბიჯების ხმა ესმოდათ. რაღაც ისე არ იყო და სკარლეტი ცდილობდა გამოეცნო რა ხდებოდა. საფრთხე იყო მოსალოდნელი და რა არ იცოდა. მამიდა პიტის მსუქან გულკეთილ, გაბუტულ სახეს რომ შეხედა, მიხვდა არც მამიდა მიცოდა რა ხდებოდა, მაგრამ არჩიმ, მელანიმ და ინდიამ ნამდვილად იცოდნენ. დუმილშიც კი იგრძნობოდა, როგორ უტრიალებდათ მელანისა და ინდიას თავში ფიქრები, გალიაში მორბენალი ციყვევით. მათ ნამდვილად რაღაც იცოდნენ, რაღაცას ელოდნენ და მართალია, ცდილობდნენ არაფერი შესტყობოდათ, მაგრამ ვერ ახერხებდნენ. მღელვარება სკარლეტსაც გადაედო და უფრო განერვიულდა. ნემსი, რომელიც უხერხულად ეკავა ხელში, თითში შეერჯო. ტკივილისა და გაღიზიანებისგან ისე შეჰკივლა, ყველა ფეხზე წამოხტა და მანამდე ისრეს და ნატკენთიც, სანამ სისხლის წითელი წვეთი არ გამოჩნდა. ისევ არ განერვიულებული, კერვა არ შემიძლია, განაცხადა ბოლოს და საკერავი იატაკზე დააგდო. ლამის ავკივლდე, შენ მინდა წასვლა და ლოგინში ჩაწოლა. ფრენკმა კი იცის, რა დღეში ვარ და მაინც სადღაც წავიდა. სულ ლაპარაკობს ზანგებისა და მესაკვაიაჟეებისგან ქალების დაცვაზე და ახლა სად არის? რატომ არ ზრუნავს ჩემზე? არა, რა საკვირველია, მაინც და მაინც უამრავ მამაკაცთან ერთად თავყრილობაზე უნდა განაგრძოს საუბარი და... უცებ სკარლეტმა ისევ ინდიას შეხედა და გაჩუმდა. ინდია ჩქარებით სუნთქავდა და საშინლად ცივად უცქერდა სკარლეტს ფერმკრთალი, მეჩხერ წამწამებიანი თვალებით. თუ არ გაგიჭირდებათ, ინდია? სარკასტულად დაილაპარაკა სკარლეტმა. ძალიან დამავალებთ თუ მეტყვით, რატომ მომშტერები ხართ მთელი საღამო? სახეზე მწვანე ფერი მადევს? სულაც არ გამიჭირდება სიამოვნებით გეტყვით, თქვა ინდიამ და თვალები აუბრიალდა. არ მსიამოვნებს, მომსწრე რომ ვარ, როგორ ღუპავთ მისტერ კენედისთან შესანიშნავ ადამიანს. თანაც იცით რომ... ინდია, გააფრთხილა მელანიმ და ხელში მოჭმუჭნა საკერავი. ვფიქრობ ჩემს ქმარს თქვენზე უკეთ ვიცნობ, უპასუხა სკარლეტმა. ცხოვრებაში პირველად შეეკამათა ინდიას, გუნება გამოუკეთდა და ნერვიულობამ გაუარა. მელანიმ ინდიას ისევ შეხედა და ისიც იძულებული გახდა ტუჩები მოეკუმა, მაგრამ სულ ერთი წამის მერე ისევ ალაპარაკდა სიძულველით გაყინული ხმით. გული მერევა თქვენს დანახვაზე, სკარლეტო ჰარა. როგორ ბედავთ და დაცვაზე ლაპარაკობთ. თქვენ ხომ ეს არ გჭირდებათ? განა თქვენ არ დადიოდით მარტო ამ თვეებში ქალაქში და უამრავ უცხო ადამიანს ხვდებოდით, რომ გაეღმერთებინათ. ის, რაც თავს გადაგხდათ, ნამდვილად დაიმსახურეთ. და თუ სამართალია, უარესი ღირსიც იყავით. ოჰ, ინდია, გაჩუმდით, დაიყვირა მელანიმ. დააცა და ილაპარაკოს, დაიყვირა საპასუხოდ სკარლეტმა. მსიამოვნებს კიდეც. ყოველთვის ვგრძნობდი, რომ ვეზიზღებოდი და მეტის მეტად თვალთმაქცი იყო ეს, რომ ეჩვენებინა. არადა ოღონდ ვინმეს მოაწონოს თავი და თვითონ შიშველი ივლის ქუჩაში დილიდან საღამომდე. ინდია ფეხზე წამოხტა და შეურაცხყოფილ სუსტი სხეული აუკანკალდა. დიახ, მეზიზღებით, დაიყვირა წკრიალა აცახცახებული ხმით. მაგრამ თვალთმაქცობის გამო კი არ ვდუმდი. თქვენ ამას ვერ გაიგებთ, რადგან ზრდილობა და კარგი მანერები არ გაგაჩნიათ. უბრალოდ ვხვდებოდი, რომ პატარ-პატარა პირადი სიძულველის გამოვლენის დრო არ იყო, თუ იანკების დამარცხება გსურდა. თქვენ კი რა გააკეთეთ? პატიოსანი ადამიანების სახელი შელახეთ, მუშაობა დაიწყეთ და სახელი გაუტეხეთ შესანიშნავ ქმარს. იანკი ნაგვებს უფლება მიეცით ჩვენთვის დაეცინათ, შეურაცხმყოფელი შენიშვნები გამოეთქვათ, თითქოს ჩვენ არისტოკრატიული მანერები გვაკლდეს.
იანკებ მარიციან რომ თქვენ არასოდეს ყოფილხართ ჩვენი ნაწილი და ვერც ვერასოდეს იქნებით. ვერც იმას ხვდებიან არანაირი არისტოკრატიული ჩვევები რომ არ გაგაჩნიათ. დღეში რომ დასეირნობთ ხოლმე ეტლით. ამით ნებისმიერ შავკანიანსა და ბოროტ თეთრ ნაძირალას აცდუნებთ. უკეთური საქმე ჩაიდინენ. თქვენი ბრალია ჩვენი მამაკაცები თავს საფრთხეში რომ იგდებენ. ღმერთო ჩემო ინდია! დაიყვირა მელანიმ და გაბრაზების და მიუხედავად სკარლეტი გაოგნდა მისის უილკსმა ჩვეულების საპირისპიროდ, ასე ჰაიჰარად რომ ახსენა ღმერთი. უნდა გაჩუმდეთ! მან არაფერი იცის და... უნდა გაჩუმდეთ! თქვენ ხომ შემპირდით? ოჰ, გოგონებო! მუდარით წარმოთქვა ტუჩებაც აღწახებულმა მის პიტიპეტმა. რა არ ვიცი? განრისხებული სკარლეტი ფეხზე წამოხტა და ცივად შეაჩერდა ლოყებზე ალმოდებულ ინდიასა და გაბრაზებულ მელანის. ჰეი, ციცრებო! თქვა მოულოდნელად არჩიმ ზიზღით სავსეხმით და სანამ ვინმე შეეპასუხებოდა, ჭაღარა თავის სწრაფად წამოსწია. ვიღაცა მოდის, მაგრამ მისტერ უილქსი არ არის. აბა, მორჩით კაკანს. არჩის მამაკაცურმა ხმამ ისეთი გავლენა მოახდინა ქალებზე, რომ უმალ დადუმდნენ. ბრაზი ჩაუცხრათ და ოთახის კარს მიაჩერდნენ. ვინ არის? იკითხა არჩიმ სანამ ვინმე დააკაკუნებდა. კაპიტანი ბატლერი ვარ, შემომიშვით. მელანი ისე სწრაფად მივარდა კარს, რომ კრინოლინი ძლიერად შეერხა და მუხლებამდე პერანგი სამხანაგი გამოუჩნდა. სანამ არჩი მიასწრებდა მელიმ კარის სახელურს ტაცა ხელი და გააღო. რედ ბატლერის ღორბლზე იდგა. ფარფლიანი ქუდი თვალებზე ჩამოფხატოდა და ძლიერი ქარი მოსასხამს ფრთებივით უფრიალებდა. კაპიტანს პირველად დაავიწყდა კარგი მანერები, ქუდი არც კი მოუხდია და მელანის გარდა სხვები არც კი შეუმჩნევია ოთახში. თვალებით მოძებნა მისის უილქსი და მისალმების გარეშე სწრაფად უთხრა. საწავითნენ, სწრაფად მითხარით, სიკვდილ სიცოცხლის საკითხია. სკარლეტი და პიტი განცვიფრებული უცქერდნენ ერთმანეთს. ინდია კი გამხდარ ბებერკატასავით უჩუმრა დამოუდგა მელანის გვერდით. არაფერი უთხრა, თქვა სწრაფად. ის ხომ ჯაშუშია, ჩრდილოელების მხარდამჭერი. რეტმა ინდია შეხედვის ღირსადაც კი არ გახადა. სწრაფად, მისის უილქს, სად შეიძლება იყვნენ? მელანი შიშისგან თავზარდაცემული იდგა და სახეში მიჩერებოდა რეც. რა ჯანდაბა? დაიწყო სკარლეტმა. მოკეტეთ, უბრძანა მოკლედ არჩიმ. თქვენც, მის მელი. თქვენ კი, საზიზღარო მოღალატევ, ჯანდაბაშიც წასულხართ. არა, არჩი, არა, დაიყვირა მელანიმ და ისე დაადო მკლავზე ხელი რეც თითქოს სურდა არჩისგან დაეცვა. რა ხდება? თქვენ რა? რა გაიგეთ? რეტის შავგრემან სახეზე მოუთმენლობა ებრძოდა ზრდილობას. ღმერთმანი მისის უილქს, ორივე ნიეჭმიტანილები იყვნენ თავიდანვე, მაგრამ ჭკუა ყოფნიდათ. დღემდე. მე რა გავიგე და როგორ? პოკერს ვეთამაშებოდი ამაღამ ორ მთვრალი იანკი კაპიტანს და მათ წამოსცდათ. იანკებმა იციან, რომ დღეს შესაძლოა რამე უბედურება დატრიალდეს და ემზადებიან. სულელები ხაფანგში გაებმებიან. წამით მელანი ისე შეირხა თითქოს ვიღაცამ ხელი ჰკრავ და რეტმა წელზე მოხვია ხელი, რომ არ წაქცეულიყო. არ უთხრათ ხაფანგში გიპირებთ გაბმას. დაიყვირა ინდიამ და რეც შეხედა. ვერ გაიგეთ? თვითონ თქვა იანკი კაპიტნებს ვეთამაშებოდიო. რეტმა ისე ვარც კი შეხედა, ის მხოლოდ გათეთრებულ მელანის უცქერდა. მითხარით სად წავიდნენ? ერთმანეთს ხვდებიან სადმე? მიუხედავად ჩიშისა და საქმეში გაუცნობიერებლობისა, სკარლეტმა გაიფიქრა, რომ რეტის სახე არასოდეს ენახა ასე უემოციო. მელანიმ კი როგორც ჩანს სულ სხვა რამ დაინახა და იგრძნო, ამიტომ უცებ ნდობით განიმშვალა კაპიტნისადმი. მხრებში გასწორდა, ძლიერი მკლავი მოიშორა წელიდან და აცახცახებული ხმით ჩუმათქვა. დეკეიტერის გზაზე, კარვების დასახლებასთან, ბებერის სალივანის პლანტაციის სარდაფში უნდა შეხვდნენ ერთმანეთს. აი იმაში სანახევროდ დამწვარი რომ არის. გმადლობთ, სწრაფად წავალ. იანკები რომ მოვლენ, არაგრძნობინოთ რომ რაღაც იცით. რეტ ისე სწრაფად წავიდა, ისე უცებ გაუჩინარდა მისი მოსასხამი ბნელში, ქალებმა ლამისი ფიქრეს მოგვეჩვენაო, მაგრამ მალე გაიგონეს, როგორ ახმაურდა ხრეში მიწაზე და ცხენმა მთელი ძალით გაგუსლა. იანკები მოდიან? დაიყვირა პიტიმ, ფეხები გაიქნია და დივანზე დაეცა. ისე იყო შეშინებული, ცრემლიც კი გაუშრა. რა ხდება? რას გულისხმობდა რეტი? იცოდეთ, თუ არ მეტყვით, გავგიჟდები. სკარლეტმა მკლავებში ჩავლო ხელი მელანის და ისე შეანჯღრია, თითქოს ძალით სურდა ყველაფერი ეთქმევინებინა. რას გულისხმობდა? იმას, რომ თქვენ ეშლი და მისტერ კენედი სასიკვდილო საფრთხეს გადაჰყარეთ. მიუხედავად ჩიშისა და აგონიისა, ინდიას ხმაში ტრიუმფი იგრძნობოდა. შეწყვიტეთ მელანის ნჯღრევა, გული წაუა. არა, არ წამივა, ჩაიჩურჩულა მელანიმ და სკამის საზურგეს ჩაებღა უჭა. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, არაფერი მესმის, ეშლი და სიკვდილი? გემუდარებით ვინმე მითხარით. არჩის ხმამ ჟანგიან ანჯამასავით დაიღრჭიალა და სკარლეტს სიტყვა გააწყვეტინა. დასხედით, გასცა მოკლედ ბრძანება. საკერავი აიღეთ ხელში და ისე განაგრძეთ ხელსაქმე, თითქოს არაფერი მომხდარა.
ერთადერთი რაც ვიცით ისაა რომ იანკები შეიძლება მზის ჩასვლამდე მოვიდნენ და სახლი გაჩხრიკონ. დასხედით მეთქი და კერეთ. აცახცახებული ქალები დამორჩილდნენ. პიტიმაც კი წინ დაიღო აკანკალებული თითებით შეშინებული ბავშვებით ჰქონდა თვალები გაფართოებული. ჰეშლი სადაა? რა მოუვიდა მელი? დაიყვირა სკარლეტმა. თქვენი ქმარი სადაა? ის არ გაინტერესებთ? ინდიას ფერმკრთალ თვალებში ზისღი გაუქრთა, კოპები შეიკრა და დასაკემსად გამზადებული დაჭმუჭნილი პირსახოცი გაასწორა. ინდია, გთხოვ! მელანიმ შეძლო და ხმაზე აღელვება არ დასტყობია, მაგრამ მიდკალივით გათეთრებულმა სახემ და ნაწამებმა თვალებმა გათქვეს. სკარლეტ, ალბათ უნდა გვეთქვა, მაგრამ ამ საღამოს ისედაც იმდენი რამ გადაიტანე, რომ ფრენკს არც უფიქრია. თანაც კლანზე ყოველთვის გულახდილად გამოთქვამდი ხოლმე შენს აზრს. კლანის? თავიდან სკარლეტმა ისე წარმოთქვა ეს სიტყვა, თითქოს ადრე არასოდეს მენოდა და არც მისი მნიშვნელობა იცოდა. მერე კი? კლანი? ლამის დაიკივლა. შეუძლებელია ეშლი კლანში იყოს გაერთიანებული, ან ფრენკი. ოჰ, ის ხომ შენ პირდა. რასაკვირველია, მისტერ კენედიც და ეშლიც კლანის წევრები არიან ისევე როგორც ჩვენი ნაცნობის სხვა მამაკაცები, იყვირა ინდიამ. ისინი მამაკაცები არიან, არა? თანაც თეთრკანიანები და სამხრეთელები. უნდა ამაყობდეთ იმის ნაცვლად, რომ სამარცხვინოდ მიგაჩნდეს. ყველა მიცოდით, მე კი არა. გვეშინოდა, არ გენერვიულა, დარდიანა თქვა მელანიმ. აი თურმე სად დადიან, როცა ამბობენ პოლიტიკურ შეხვედრაზე მივდივართ. ოჰ, ის ხომ შენ პირდა. ახლა იანკები მოვლენ, სამხერხავებსა და მაღაზიებს წაგვართმევენ და ფრენკს ციხეში ჩასვამენ. ოჰ, ნეტავრედ ბატლერი რას გულისხმობდა. ინდია მელანის შეშინებული თვალებით უყურებდა. სკარლეტი ადგა და საკერავი ძირს მოისროლა. თუ არ მეტყვით, ქვედა სართულზე ჩავალ და ჩემით გავიგებ, ყველას ვკითხავ. დაჯექით, თქვა არჩიმ და სკარლეტ შეხედა. მე გეტყვით. იმის გამო, რომ ამ შუა დღისას მარტო წანწალებდით და თავი საფრთხეში ჩაიგდეთ, მისტერ უილქსი, მისტერ კენედი და სხვა მამაკაცები ამაღამ იმ ნიგერისა და თეთრკანიანი მამაკაცის მოკვლას აპირებენ. მერე კი მთელ კარვების დასახლებას მიწასთან გაასწორებენ. თუ ის ჩრდილოელების მომხრე მართალს ამბობდა, დაეჭვებული იანკები ხალხს დაადევნებენ დასაჭერად ჩვენებს. ამიტომ გამოდის ხაფანგში გაებნენ. თუ ბატლერი ცრუობს, მაშინ ჯაშუში ყოფილა. იანკებს კვალზე დააყენებს და ჩვენებს დაახოცვინებს. ამისთვის მოუკლავ კიდეც კაპიტანს. სიცოცხლის ფასადაც რომ დამიჯდეს. თუ გადარჩებიან მისტერ უილქსი და მისტერ კენედი, მაშინ ტეხასში მოუწევთ გაქცევა და შესაძლოა უკან ვეღარც დაბრუნდნენ. ეს ყველაფერი კი თქვენი ბრალია. მათი სისხლი თქვენს კისერზე იქნება. მელანის სახეზე ბრაზმა წარეცხა შიში. ქალმა დაინახა, რომ სკარლეტი ნელ-ნელა ხვდებოდა, რაც ხდებოდა მის ირგვლივ და მასაც შიში ეუფლებოდა. ქალი წამოდგა და სკარლეტს მხარზე დაადო ხელი. კიდევ ერთი სიტყვაც და ამ სახლიდან მიბრძანდები, არჩე, თქვა მელანი მკაცრად. სკარლეტს ბრალი არაფერში მიუძღვეს. ის იმას აკეთებდა, რასაც საჭირო თვლიდა. ჩვენი მამაკაცებიც ასე იქცევიან. ადამიანები ისე უნდა იქცეოდნენ, როგორც თვითონ სურთ. სულაც არ უნდა ვიფიქროთ, რომ ის, ვინც ჩვენსავით არ ფიქრობს, ცდება. ყველა საკუთარი თავიდან გამომდინარე არ უნდა განსაჯოთ. როგორ შეგიძლიათ შენ და ინდიას ასეთი საზისღარი სიტყვები უთხრათ მისის კენედის, როცა მისი ქმარი ჩემს ქმართან ერთადაა და შესაძლოა ყური უკდეთ. გააწყვეტინა არჩი მშვიდად. დასხედით, ცხენების ხმაა. მელანის კამში ჩაესვენა. ეშლის პერანგი აიღო თავი დახარა და ნერვიულად შეუდგა მაქმანის არღვევასა და გორგლად დახვევას. ფლოქვების ხმა ცხენების მოახლოებასთან ერთად უფრო მკვეთრად ისმოდა, რასაც ლაგმების წკრიალი ტყავის ჭრაჭუნი და მამაკაცების ხმები ერთოდა. ცხენები სახლს მიუახლოვდნენ თუ არა, ერთი ხმა დანარჩენებს გამოეყო. ბრძანება გასცა და მსმენელებმა უკანა ვერანდისკენ გადაინაცვლეს. შინ მყოფებს ისეთი შეგრძნება დაეუფლათ, თითქოს ათასობით მტრული თვალი უცქერდათ ფანჯრებიდან და ოთხმა შეშინებულმა, საკერავზე თავდახრილმა ქალმა ნემსები მოიმარჯვა. სკარლეტის გული ამოვარდნას ლამობდა და გონებაში იმეორებდა: მე მოვკალი ეშლი, მე მოვკალი ეშლი. ის კი არ უფიქრია, რომ შესაძლო ფრენკის გამო ესალმებინათ იმ ღამით სიცოცხლეს. გონებაში ეშლის გარდა არავის ადგილი აღარ დარჩენოდა. მხოლოდ მას ხედავდა იანკი ცხენოსნის ფეხქვეშ გართხმულს გასისხლიანებული ქერათმით. უაცრად კარზე უხეში და სწრაფი კაკუნი გაისმა. სკარლეტმა მელანი შეხედა და დაინახა, რომ მისის უილქს სახეზე ახალი გამომეტყველება გამოესახა. შვიდი გულგრილობა. ასეთი სახე ჰქონდა ხოლმე რედ ბატლერს, როცა ორი ბანკოს ქაღალდით ხელში მოწინააღმდეგეებს ატყუებდა. არჩი, კარი გააღე, თქვა წყნარად. არჩიმ დანა ჩექმის ყელში ჩაიცურა. ქამარში ჩამაგრებული პისტოლეტი გაისწორა, კარს მიუახლოვდა და გამოაღო.
Պիտիմ խապանքշի գաբմուլի թագովի դայիցրի բինա ռոգործքի պարմախսը գամոչենիլի յանքի կապիտանի դա լուրջ մունդիրիանթը գունդի դայինախա, մագրամ դանարչենև սխմարամ ուղիըտ։ Սկարլետ մա ուպիցերիցնո դա ոտնավի շվեբա իկրցնո։ Իսկացի կապիտանի տոմ ճապերի իղո։ Հետիս մեգո բարթագանի։ Սախլի սասաշեն է բելի խետգը միխի դա սուլցոտ աղնիսցին դա ջենտլմենադիցնոպտա։ Իկնեբրակի ջենտլմենի իղո ծիխեշի Ուպասուխա մելանիմ, դա մի ուխադավա դի միսարում պատարատանի սայիկո գիրսելուլը ծամոտկը պեղսը։ Ես շեմ ոսևա ռիտ դավիմ սախուրըտ։ Կապիտան մա ստրապատ մուավլոտվալի ոտախս ծամի ծատի թարոտ չխիդակոյլաս, դաս ծադա սախշի մա� Մոմիտ էվետ, Միսիս Ուիլքս, ուպատիվ ձեմ ուլոբաշին ու չամիտուլիտ, բիրոբաս դու մոմցեմ տրոմ արիցրու էպտ սախսար գավջխրեք։ Բիրոբաս գավցլև տմագրամ, թուք սուրտ գաչխրիկ էտ գիդեցակահուրոբ Շինդար չենի լեպմամգ ացրի բրձանեբա գայի գոնես ռոմելից կարշի գայի պանտա։ Ալկաշ է մուարդգի ծախս, պանջրեպսադակ արեպթան մամակացեպի դա աղենետ։ Գարետան պեխեպիստ գապատգուպի իսմոդաս կարլեց շիշի դա է ուպլարո Սիգնի ռոմելից կոնպետերացի իշ ճարիսկացեպս իսե ու գարդատ, կոցոնթանք իտխուլովդնեն խոլմը բրձոլիս վելզը, դղի միլի թե ձաղթնեն լիս միզղաբլ։ Կալմը Սիգնի գադաշալադը մոնոտոն ուրիխմիտ դայից Կերետ, գայիս մա արջի սուխաշի բրձանեբը։ Մելանիս ծիվի խմիտ գաղիզյան է բուլմա սամմա կալմա սակերավ սմողկի դա խելի դա թավի չաղունը։ Մելանի ռամդեն խանսկի տխուլով դա միշտ արեբուլի, ռամդենի մեծ գույելի թուալի Այդ ուրմեր այմ ալեբ ադա միսի մոչոն է բիտի սիմշուդիս միղմամ սաղամոս, առադը պրենքի շավ բիրդա կլան սարգավեք արեբիո։ Ստորը դա միսը շինոտաս կարլեց, թելիտ լեբի շրոմ ալբաց կալշի չայգրեբո� Սկարլետ մա իսը չայիսոպ չխիլ էբի մաջազերում, ոտխի կաշկաշած իտելի նախևարմ թվարեգամո է սախակ անձը։ Հոգոր շեեց լու Մելանի սասեց գնարադեք իտխա, ռոց է հեշլի սարպտխեշի իղոդը չամողջոբայելոդը։ Սկարլետի գոնեբիթիմ դրոս դա ու բրունդարոցամատ կարս դևնիլի դաղլիլի դա ու պուլոտ ոնի պահունտ այնի միատկա։ Դոնիսրոմ մած սախլամ դեյար միեղծ եդա ծխենի արգամոյեցոլա դիդի խնիսցին չամուախջոպտնեն։ Վերց պուլ սայղեպնեն դա վերց տանսաց մազգամոյցուլիտնեն։ Ալբատամ կուչիս գոլը սաղթան իտգնեն ախլա յանքեբի, մեգոբրեբի ռոմար դախմար է բոտնեն դեյունի լեպս։ Շետլեբ ամաղամտ է խասիսկեն մողուծիոտ ծասվոմ Մաս խոմ միստր ուլքսի արմոսցոն դա իզիզղե բոդակիտըց։ Մաշ ռատոմ։ Ամ գամոցան ազը պիքրի եշ լիսադա պրենքի սուսապտխոյաբազը պիքրմադը շիշմա աղար գա ագրձել է բինը։
ყველაფერი ჩემი ბრალია, დაიკვნესა ჩუმად. ინდია და არჩი მართალს ამბობდნენ. ყველაფერი ჩემი ბრალია, მაგრამ არ მეგონა ან ერთი ან მეორე ისეთი სულელი თუ აღმოჩნდებოდა, რომ კლანში გაერთიანდებოდა. არც ის მეგონა, რომ ოდეს მე რამე შემემთხვეოდა. სხვანაირად არ შემეძლო მოქცევა. მელი მართალს ამბობდა. ადამიანები იმას უნდა აკეთებდნენ, რაც სურთ და მე მსურდა სამხერხაოებს ემუშავა. ფული მქონოდა. ახლა კი ყველაფერს დავკარგავდა ესეც ჩემი ბრალია. კარგახანი გავიდა, მელანის ენა დაება, კითხვა გაუჭირდა და დადუმდა. ქალი ახლა ფანჯარაში იცქირებოდა და ეჩვენებოდა, რომ იანკი ჯარის კაცები უთვალთვალებდნენ. დანარჩენებიც დაიძაბნენ, თავები წამოსწიეს და გარემოს მიაყურადეს. საიდანღა ცხენების ხმა და სიმღერა მოისმა. მართალია ქარი აღშობდა, მაგრამ მაინც შეიძლებოდა გარჩევა. ვიღაც შერმანის ჯარის კაცებზე მღეროდა, რომლებიც მწყობრად მიაბიჯებენ ჯორჯიაში. რედ ბატლერის ხმა იყო, ის ხიხინებდა. ის იყო, რედმა პირველი სტრიქონი ჩაამთავრა, რომ ორი სხვა ნასვამი მამაკაცის ხმა შეუერთდა. სულელურად მღეროდნენ და სიტყვებს ურევდნენ ან ენაებმოდათ. ამ ხმაურს კაპიტან ჯაფერის ბრძანება მოჰყვა და უკანა ვერანდაზე სწრაფი ნაბიჯების ხმა გაისმა. ქალები განცვიფრებულები ისხდნენ, რადგან რეტის ხმასთან ერთად ეშლისა და ჰიუელსინგის ხმა იცნეს. ხმათან და თან უფრო მკვეთრად გაისმოდა. კაპიტანმა ჯაფერიმ შეკითხვა დასვა, ჰიუს სულელურად გაეცინა, რეც გულიანად და უდარდელად, ეშლის კი უცნაურად ყალბად. სიცილს მისტერ უილქსმა სიტყვებიც მიაყოლა. რა ჩანდაბა ხდება ეშმაკმა წაიღოს? ეს ეშლი არ უნდა იყოს, გაიფიქრა ისედაც ნერვიულობისგან გადარეულმა სკარლეტმა. ის ხომ არასოდეს თვრება. ან რეტი. რეტი როცა ნასვამია უფრო წყნარი და თვინიერი ხდება. ასე ყვირილი არ შეჩვევია. მელანი წამოდგა და მასთან ერთად არჩიც წამოიმართა. ამასობაში კაპიტნის მკვეთრი ხმაც გაისმა. ეს ორი მამაკაცი დაპატიმრებულია. არჩი ქამარში გაჩრილ პისტოლეტს დასწვდა. არა, დაიჩურჩულა მელანი მტკიცად. არა, ეს საქმე მე მომანდვეთ. სკარლეტმა შენიშნა, რომ მელანის ისეთივე სახე ჰქონდა, როგორიც მაშინ. კიბის საფეხურებზე მჯდომმა, რომ დაინახა მკვდარი იანკი და სუსტ ხელში მძიმე ხმალი ჩაბღუჭა. ნაზი და თვინიერი სული გარემოება მრისხანე ძუვეფხვად აქცია. ქალმა წინაკარი გააღო. შემოიყვანეთ, კაპიტანო ბატლერ. დაუძახა რეტს ღვარძლგარეული სუფთახმით. იმედია, ისევ გონების დაკარგვამდე არ გამოათვრეთ. შემოიყვანეთ. იანკი კაპიტანმა ქარიანი ბნელი გზიდან მიუგო. ვწუხარ მისის უილქს, მაგრამ თქვენი ქმარი და მისტერ ელსინგი დაპატიმრებული არიან. დაპატიმრებული? რისთვის? მხოლოდ იმის გამო, რომ დათრნენ? ამისთვის მთელი იანკების გარნიზონი მუდმივად ციხეში უნდა ჩაგესვათ. კარგი, კაპიტანო ბატლერ, შემოიყვანეთ. რა თქმა უნდა, თქვენ მაინც თუ შეგიძლიათ დამოუკიდებლად სიარული. სკარლეტს გონება სტრაფად არ უმუშავებდა და თავიდან ვერ გაიგო, რა უნდა ექნა. იმას კი მიხვდა რეტი და ეშლი მთვრალები რომ იყვნენ და ეს მელანიმაც იცოდა. მელანი ჩვეულებრივ ასეთი ნაზი და დახვეწილი ანჩხლი დედაკაცივით ყვიროდა იანკების წინ და თავს აჩვენებდა, თითქოს კაცები მართლაც ისეთი მთვრალები იყვნენ, სიარული უჭირდათ. გარედან ბურტყუნი მოისმა, მას ცოტახანში გინება მოჰყვა და ვიღაც ბარბაცით აუყვა სახლის კიბეს. ზღორბლზე სახე გაფითრებული, თავჩამოგდებული თმაგაჩეჩილი ეშლი გამოჩნდა, რომელსაც გრძელ სხეულზე თავიდან ფეხებამდე რეტის გრძელი მოსასხამი ჰქონდა შემოხვეული. შიოლსინგი და რეტი თვითონაც ლივს იდგნენ ფეხზე, მაგრამ ცდილობდნენ ორივე მხრიდან ამოსდგომოდნენ ეშლის, რადგან ცოტა აკლდა და ძირს დაეცემოდა. მათ უკან იანკი კაპიტანი მოდიოდა, სახეზე ეჭვით აღსავსე გამომეტყველება ჰქონდა, მაგრამ ჩანდა, რომ ის რაც ხდებოდა, გვარიანად ახალისებდა. იანკი კაპიტანი ღია კართან შეჩერდა, მის ურგს უკან კი ჯარისკაცები იდგნენ, რომლებიც ცნობის მოყვარედ უჭვრეტდნენ მომხდარს. ღია კარიდან სახლში ცივი ქარი იჭრებოდა. შეშინებული დაბნეულის კარლეტი უცქერდა მელანის და მობარბაცე ეშლის და თანდათან გონება ეწმინდებოდა. წამით ლამის წამოიყვირა, ნასვამები არ არიანო, მაგრამ ენაზე იკბინა და გაჩუმდა. მიხვდა, რომ სპექტაკლის მოწმე გახდა. სპექტაკლისა, რომელშიც მას და პიტის როლები არ ერგოთ. მაგრამ დანარჩენები თამაშობდნენ და ამ თამაშზე იყო დამოკიდებული, როგორ განვითარდებოდა დრამა. სკარლეტი მხოლოდ სანახევროდ ჩასწვდა ამ დრამას, მაგრამ გასაჩუმებლად ესეც იყო და ხმა აღარა მოუღია. სკამზე დასვით, წამოიყვირა აღშფოთებულმა მელანიმ. თქვენ კი, კაპიტანო ბატლერ, დაუყოვნებლივ მიბრძანდით აქედან. როგორ ბედავთ სახეში შემომხედოთ მას მერე, რაც ჩემი ქმარი ისევ ასეთ მდგომარეობაში ჩააგდეთ? ორმა კაცმა ეშლის სარწეველა სკამში ჩასვა. რეტი კი აბარბაც და სკამის საზურგეს ჩაეჭიდა და ნაწყენმა მიმართა კაპიტანს. ხედავთ, როგორ მიხდიან მადლობას. პოლიციას ხელში არ ჩავოგდე მისი ქმარი, შინ მოვიყვანე. ის კი მიყვირის და ლამის თვალები ამომკაწროს. თქვენ კი, ჰიუელსინგ, როგორ არ გცხვენიათ? რა სიტყვის თქვენი საბრალო დედა? დათვერით და თანაც ვისთან? კაპიტან ბატლერისნაირ იანკების მოყვარულ არამზადასთან.
Oh, Mr. Wilkes, თქვენ მაინც როგორ ჩაიდინეთ ამისთან არამ? მელი, სულაც არა ვარ ძალიან თრალი. ჩაი ლუღლუღა ეშლიმ. წინ გადაქანდა თავი მაგიდაზე დადო და ხელები შემოიხვია ზეთ. არჩი, წაიყვანე ოთახში და ლოგინში ჩააწვინე. როგორც ყოველთვის, ბრძანა მელანიმ. მამი და პიტი გეთაყვა, გაიქეცით და ლოგინი გაშალეთ. Oh, მოულოდნელად მელანის ცრემლი წასკდა. როგორ შეეძლო ასე მოქცეულიყო? ხომ შემპირდა? არჩის უკვე ხელი მოეხვია ეშლის მხრებზე. პიტი კი შეშინებული და გაუბედავი უკვე ფეხზე წამომხტარიყო. კაპიტანმა რომ დაილაპარაკა. არ შეეხოთ, ის დაპატიმრებულია. სერჟანტო? სერჟანტი შევიდა თუ არა ოთახში ხელში მომარჯვებული შაშხანით, რეტმა თავის შემაგრებას სცადა. ხელი დაადო მკლავზე კაპიტანს და ძლივს შეძლო თვალი გაესწორებინა. ტომ, რისთვის აპატიმრებთ? ასე ძალიან მთვრალიც არ არის, უარეს დღეშიც მინახავს. წყეული მცვიყო, რა მნიშვნელობა აქვს მთვრალია თუ არა, დაიყვირა კაპიტანმა. სულაც გუბეში ჩაწოლილა. მე რა მენახვლება, პოლიციელი კი არა ვარ. ის და მისტერ ელსინგი იმისთვის უნდა დავაპატიმროთ, რომ კლანის რეიჩი მონაწილეობდნენ ამაღამ, კარვების დასახლებაში. ნიგერი და თეთრკანიანი მამაკაცია მოკლული, მისტერ უილქსი კი ამ ოპერაციის წამომწყები გახლავთ. ამაღამ? რეტმა სიცილი დაიწყო. ისე იცინოდა, რომ თავი ვეღარ შეიმაგრა, დივანზე ჩამოჯდა და თავი ხელებში ჩარგო. ამაღამ არ ამგონია, ტომ, თქვა, როცა ისევ შეძლო ალაპარაკება. ეს ორი ამაღამ ჩემთან ერთად იყვნენ. დაახლოებით 8 საათის მერე, სწორედ მაშინ, როცა შინაურებს შეხვედრაზე ეკონათ. თქვენთან ერთად, რედ? მაგრამ... კაპიტანმა წარბი შეიჭმუხნა და დაეჭვებულმა შეხედა ეშლის, რომელსაც ხვრინვა ამოეშვა, გვერდით კი ატირებული ცოლი ედგა. მაგრამ... სად იყავით? არ მინდა ვთქვა. რედმა მთვრალი კაცი სეშმაკური მზერა შეავლო მელანის. უმჯობესია თქვათ. მოდი ვერანდაზე გავიდეთ და იქ გეტყვით, სად ვიყავით. არა, აქვე მითხარით. არ მსიამოვნებს ქალბატონების წინაშე ამის გამხელა. იქნებ ოთახიდან გახვიდეთ, მანდილოსნებო. მე არ გავალ. წამოიყვირა მელანიმ და გაბრეზებულმა მსუბუქად მოისვა ცხვირსახოცი თვალებზე. უფლება მაქვს ვიცოდე, სად დაბრძანდება ჩემი ქმარი. ბელ უოტლინგის საროსკიპოში, თქვა შეცბუნებულმა რეტმა. იქ ვიყავით მეც, ჰიუც, ფრენკ კენედიც, ექიმი მიდიც და კიდევ ბევრი სხვა. წვეულება გვქონდა. დიდი წვეულება შამპანურითა და ქალებით. ბელ უოტლინგთან? მელანი ხმას ისე აუწია, ისეთი ტკივილი გაერია მასში, რომ ყველამ შეშინებული თვალებით შეხედა. ქალმა ხელი მკერდზე მიიდო და სანამ არჩი დაიჭერდა, გული წაუვიდა. მერე ხმაური ატყდა. არჩიმ ქალი ხელში აიყვანა, ინდია სამზარეულოში გავარდა, პიტი და სკარლეტი უნიავებდნენ და ხელებს უსრესდნენ, ჰიუელსინგი კი ღრიალებდა. ეს როგორ გააკეთეთ? როგორ? ახლა ეს ამბავი მთელ ქალაქს მოედება, ქვა უმოწყალოდ რეტმა. იმედია კმაყოფილი ხართ, ტომ. ატლანტაში ქალი აღარ დარჩება, რომელიც ხვალ ქმარს ხმას გასცემს. რედ, მე ხომ არ... მიუხედავად იმისა, რომ ღია კარიდან ცივი ქარი უბერავდა, კაპიტან სოფლმა დაასხა. მოიხედეთ. შეგიძლიათ დაიფიცოთ, რომ ყველანი ბელთან იყავით? ჯანდაბა, დიახ, წაიბურტყუნა რეტმა. წადით და თავად ბელს კითხეთ, ჩემი თუ არ გჯერათ. ახლა კი ნება მომეცით მისის უილქსი თავის ოთახში ავიყვანო. არჩი მომეცი? დიახ, შემიძლია მისი ხელში აყვანა. მის პიტი, წინწამიძახით ლამპით. კაპიტანმა თავისუფლად გამოართვა არჩის მკლავებიდან მელანის უსიცოცხლო სხეული. შენ მისტერ უილქსი დააწვინე, არჩი. ამ ღამის მერე სურვილი აღარ მაქვს შევხედო ან ხელი შევახო. პიტის ხელები ისე უკანკალებდა, რომ სულ ადვილად შეეძლო ხელიდან გავარდნოდა სანათი და ცეცხლი გაეჩინა, მაგრამ შეძლო და უსაფრთხო დაიტანა ბნელ საძინებლამდე. არჩი ბუზღუნით ამოუდგა მხარში ეშლის და წამოაყენა. მაგრამ მე ხომ ეს ადამიანები უნდა დავაპატიმრო? რეტი ჩაბნელებული დერეფნისკენ შემოპრუნდა. მაშინ ხვალ დილით დააპატიმრეთ. ასეთ მდგომარეობაში მაინც ვერსად გაგექცევიან. თანაც აქამდე არ ვიცოდი საროსკიპოში გამოთრობა თუ კანონსაწინააღმდეგო ქმედება იყო. ღმერთო ჩემო ტომ, დაახლოებით 50 მოწმე მაინც გვყავს, რომლებიც დაგიდასტურებენ, რომ ნამდვილად ბელთან ვიყავით. სამხრეთელს თუ რამის დამტკიცება სჭირდება, ყოველთვის მოძებნის 50 მოწმეს, თქვა წყრომით კაპიტანმა. მისტერ ელსინგ, თქვენ გამომყევით. მისტერ უილქსი კი პატიოსანი სიტყვა უნდა ჩამოვართვა, რომ მე მისტერ უილქსის და ვარ და მის მაგივრად შემიძლია პატიოსანი სიტყვა მოგცეთ, რომ აუცილებლად გამოცხადდება ხვალ თქვენთან, თქვა ცივად ინდიამ. ახლა კი იქნებ დაგვტოვოთ, ერთი ღამის კვალობაზე საკმარისი ზიანი მოგვაყენეთ. ძალიან მწუხარ, თქვა კაპიტანმა და უხერხულად დაუკრა ქალს თავი. იმედია ხვალ დაამტკიცებენ, რომ ნამდვილად მის
მის უოტლინგის სახლში იყვნენ. გადაეცით თქვენს ძმას, რომ ხვალ დილით სამხედრო პოლიციის უფროსთან გამოცხადდეს დაკითხვაზე. კარგი? ინდიამ ცივად დაუკრა თავი, ხელი მოჰკიდა კარის სახელურს და დუმილით აგრძნობინა კაპიტანს წასვლის დრო მოვიდაო. კაპიტანი და სერჟანტი გარეთ გავიდნენ. შიუელსინგი თან წაიყვანეს და ქალმა ბრახუნით მიხურა კარი. ინდია სკარლეტისთვის არც კი შეუხედავს, სწრაფად მიუახლოვდა ფანჯარას და დარაბები დახურა. სკარლეტი მუხლებ აკანკალებული მიუახლოვდა სკამს, რომელზეც ცოტა ხნის წინ ეშლი იჯდა, თავი რომ შეემაგრებინა. მერე დახედა ზედ და დაინახა, რომ მის ნაჭერ გადაკრულ საზურგეზე მუქი სველი ლაქა გაჩენილიყო, ხელისგულზე დიდი ზომის. დაბნეულმა ქალმა ხელი მოატარა ლაქას და შეშინებულმა დახედა საკუთარ ხელისგულს, რომელზეც წითელი წებოვანი სითხე დასტყობოდა. ინდია, დაიჩურჩულა სკარლეტმა. ინდია, ეშლი, დაჭრელია. სულელო, განამართლა მთვრალი გეგონა? ინდიამ უკანასკნელი დარაბაც დახურა და საძინებლისკენ გაეშურა სკარლეტიც მას მიხვა. გული ლამის ყელში მიებჯინა. რეტის დიდი სხეული შესასვლელს ფარავდა, მაგრამ მის მხრებს მიღმა სკარლეტმა ეშლი დაინახა, რომელიც სახე გაფითრებული გაუნძრევლად იწვა ლოგინში. მელანი უცნაურად სწრაფად მოსულიყო გონს გულის წასვლის მერე და აჩქარებით ჭრიდა სისხლით გაჟღენთილ პერანგს საქარგავი მაკრატლით. არჩის ცალ ხელში ლამპა ეკავა და მელის უნათებდა, დაკოჟრილი მეორე ხელით კი ეშლის მაჯა ეჭირა. „მკვდარია?“ დაიყვირა ორივე ქალმა ერთად. „არა, მხოლოდ გული აქვს წასული, სისხლის დაკარგვის გამო. მხარშია დაჭრილი“, თქვა რეტმა. „აქ რატომ მოიყვანეთ, გასულელდით?“ დაიყვირა ინდიამ. „მიჩვენეთ, მიმიშვით. აქ რატომ მოიყვანეთ, რომ დაეპატიმრებინათ?“ მეტის მეტად სუსტად იყო, სიარული არ შეეძლო და სხვა გზა არ გქონდა. მის უილკს, თანაც გინდოდათ ტონი ფაუნტაინივით დევნილი ყოფილიყო? გინდათ თქვენი მეზობლების დიდი ნაწილი ტეხასში გადასახლდეს და იქ გამოგონილი სახელებით გაატარონ დარჩენილი ცხოვრება? არადა თუ ბელი დაადასტურებს ჩვენს ნათქვამს, დიდი შანსია გადარჩეს. მიმიშვით. არა, მის უილკს, თქვენთვის საქმე გვაქვს. ექიმის მოსაყვანად უნდა წახვიდეთ. ოღონდ ექიმ მითთან არა, ისიც ეჭმიდან ილია და ალბათ იანკებთანაა დაკითხვაზე. სხვა ექიმი უნდა ნახოთ. მარტო ღამით სიარულის ხომ არ გეშინიათ? არა, მიუგო ინდიამ და უფერული თვალები გაუბრწყინდა. სულაც არ მეშინია. მის უილკსმა მელანის კაპიუშონიან მოსასხამს დაავლო ხელი, რომელიც დერეფანში ეკიდა საკიცზე. მოხუც ექიმ დინს მოვიყვან. ინდიას ხმაში აღელვება ეტყობოდა მიუხედავად იმისა, რომ ცდილობდა დამშვიდებულიყო. „ვწუხვარ, ჯაშუში და სულელი რომ გიწოდეთ. ვერ მიუხდი რა ხდებოდა. მადლობელი ვარ იმისთვის, რაც ეშლის გაუკეთეთ, თუმცა ძველებურად მეზიზღებით. გულახდილობას ვაფასებ. და ამისთვის მეც მადლობელი ვარ.“ რეტმა თავი დაუკრა და ღიმილმა ტუჩები მოუღრიცა. „ახლა კი სწრაფად წადით და რომ დაბრუნდებით, თუ დაინახავთ, რომ სახლთან სამხედროები არიან, აქაურობას აღარ მოუახლოვდეთ.“ ინდია მერთხელ კიდევ შეავლო სწრაფი და გაბრაზებული მზერა ეშლის. მოსასხამში გაეხვია, მსუბუქად ჩაირბინა კიბე, უკანა კარისკენ გაეშურა და ჩუმად შეერია სიბნელეს. სკარლეტმა რეც გახედა, იგრძნო, რომ გული ისევ ძლიერად უცემდა და ამ დროს დაინახა ეშლის გახელილი თვალები. მელანიმ დაკეცილი პირსახოცი აიღო პირსაბანიდან და მჭიდროდ მიადო ეშლის სისხლ მდინარე მხარზე. მან კი სუსტად გაიხიმა. სკარლეტმა იგრძნო, როგორ არაშორებდა რეტი გამჭოლ მზერას, მიხვდა, რომ ყველაფერს კითხულობდა მის სახეზე, მაგრამ ყურადღება არ მიუქცევია. ეშლი სისხლისგან იცლებოდა, შესაძლოა კვდებოდა კიდეც და მან, ვისაც უყვარდა. იქამდე მიიყვანა, რომ ხარში უზარმაზარი ჭრილობა გაუჩინა. სკარლეტს უნდა და მივარდნოდა მის ლოგინს და მხობოდა გულში ჩაეკრა, მაგრამ მუხლები უკანკალებდა და ოთახშიც კი ვერ შედიოდა. სანამ მელანი ახალ პირსახოცს ისევ მიადებდა მისტერ უილკს მხარზე, სკარლეტს ხელი ჰქონდა პირზე აფარებული. მელი მთელი ძალით აჭერდა ჭრილობას, თითქოს სურდა სისხლი უკან ჩაებრუნებინა, მაგრამ პირსახოცი რაღაც ჯადოსნური ძალით წამშივე წითლდებოდა. როგორ შეიძლებოდა კაცამდენი სისხლი დაეკარგა და ისევე ცოცხლა? მაგრამ მადლობა ღმერთს, ტუჩებზე სისხლიანი ბუშტები არ მოსდგომოდა. ოჰ, კაფიანი წითელი ბუშტები, ისინი სიკვდილის მაცნენი იყვნენ და სკარლეტმა შესანიშნავად იცოდა ეს, რადგან უამრავი ჯარისკაცის პირზე ენახა ატმების ქუჩაზე, როცა დაჭრილები პირდაპირ მამი და პიტის გაზონზე იხოცებოდნენ. „დამშვიდდით“, თქვა რეტმა და ხმაში ცოტა უხეში დამცინავი ნოტები გაურია. „იცოცხლებს. ახლა კი ლამპას მოჰკიდეთ ხელი და მისის უილკს მიუნათეთ. არჩი მემჭირდება რაღაც საქმისთვის.“ არჩიმ ლამპის ზემოდან გადახედა რეც. „თქვენგან ბრძანებას არ მივიღებ“, თქვა მოკლედ და თამბაქო ერთი ლოყიდან მეორეში გადაიტანა. „გააკეთე რასაც გეუბნება“, თქვა მელანი მკაცრად, თან სწრაფად. კაპიტანი ბატლერი რასაც გეტყვის შეასრულე.
Scarlett, lampas მოჰკიდა ხელი. Scarlett წინ წამოვიდა, ლამპა აიღო და ორივე ხელი მოჰკიდა, რომ არ დავარდნოდა. Ashley-ს ისევ დაეხუჭა თვალები. მოშიშვლებული გულმკერდი ნელა აუჩაუდიოდა. Melanie-ს პატარა თითებიდან კი სისხლის წითელი ნაკადი მოწვეთავდა. ქალმა ძლივს გაიგონა, როგორ გაყვა არჩირეთს. Მერე კი რეტის აჩქარებული ხმა მოესმა. Scarlett-ის გონება Ashley-ს დატრიალებდა. Ამიტომ რეტის ნახევრად ჩურჩულით ნათქვამი სიტყვებიდან მხოლოდ რამდენიმე გაიგონა. ჩემი ცხენი წაიყვანე, გარეთაა დაბმული, ქარივით გააქროლე. არჩიმ რაღაც შეკითხვა ჩაიბურთღუნა და სკარლეტმა რეტის პასუხი გაიგონა. ბებერის ალივანის პლანტაციაში ყველაზე დიდ საკვამურში ჩატენილ მოსასხამებს ნახავ, ამოიღე და დაწვი. გასაგებია, დაიღრინა არჩიმ. იქვე სარდაფში ორი მამაკაცის გვამია, ცხენზე შემოიდე და ბელის სახლის უკან სადმე დააგდე. სახსა და რკინიგზა შორის აჯობებს. ფრთხილად იყავი. თუ ვინმემ დაგინახა, შენც ჩამოგახრჩობენ და ჩვენც. გვამები იქ დადე, გვერდით პისტოლეტები დაულაგე. ან ხელებში ჩაუდე. აი, ჩემები აიღე. Scarlett-მა ოთახისკენ გაიხედა და დაინახა, როგორ ამოიღო რეტმა სერთუკის გულის ჯიბიდან ორი პისტოლეტი, რომელიც არჩიმ ქამარში გაირჭო. ეს პისტოლეტები ორივე სესროლე. ისე უნდა ჩანდეს, თითქოს დუელი ჰქონდათ და ერთმანეთი დახოცეს. გასაგებია? არჩიმ თავი დაუქნია და წვრილ თვალებში პატივისცემა გაუქრთა, მაგრამ სკარლეტი ბევრს ვერაფერს მიხვდა. უკანასკნელი ნახევარი საათი ისეთი კოშმარული აღმოჩნდა, რომ ეგონა ცხოვრებაში ვეღარაფერს მიხვდებოდა და გაიგებდა. თუმცა როგორც ჩანდა, რეტი სულაც არ იყო დაბნეული. ყველანაირად ცდილობდა ამ მძიმე წუთებში გამოსავალი ეპოვა და ეს ქალს ოდნავ მაინც ამშვიდებდა. არჩი წასასვლელად შებრუნდა, ცალი თვალით შეხედა რეტს და ჩაეკითხა. ისაა? დიახ. არჩიმ ჩაიბუზღუნა და იატაკზე დააფურთხა. ჯოჯო ხეთურ შარში გავებით, თქვა და უკანა კარისკენ გაემართა. ამ უკანასკნელი ფრაზების გაცვლამ ახალი შიში დაეჭვი წარმოშვა სკარლეტის გონებაში. მერე ეს შიში ბუშტივით გაიბერა, გაიზარდა და გასკდა. ფრენკი სადაა? დაიყვირა სკარლეტმა. რეტი სწრაფად შევიდა ოთახში და ეშლის ლოგინს მიუახლოვდა. უზარმაზარი სხეულით კატასავით უხმაურად მოძრაობდა. მალე გაიგებ, თქვა და ოდნავ გაეღიმა. ლამპა გაასწორეთ, სკარლეტ, ხომ არ გინდათ მისტერ უილქსი დაწვათ? მის მელი. მელანი მყოჩაღი ბრძანების მომლოდინე ჯარისკაცივით შემართულმა შეხედა და ვერც კი მიხვდა, რომ რეტმა პირველად მიმართა ასე შინაურულად, სახელით, რომლითაც მხოლოდ ოჯახის წევრები და მეგობრები მიმართავდნენ. მომიტევეთ, მისის უილქსი უნდა მეთქვა. ოჰ, კაპიტანო ბატლერ, პატიებას ნუმთხოვთ. დიდ პატივად ჩავთვლი, მხოლოდ მელის თუ დამიძახებთ, მისის გარეშე. ისეთი გრძნობა მაქვს თითქოს ჩემი ძმა ხართან, ჩემი ბიძაშვილი. რაკეთილი ხართ და რაჭკვიანი. როგორ გადაგიხადოთ მადლობა? გმადლობთ, თქვა რეტმა და წამით ლამის შეცბა. ამდენს ნამდვილად ვერ გავბედავდი მის მელი, მაგრამ რეტი თითქოს ებოდიშებოდა ქალს, მწუხარი მის თქმამ, რომ მომიწია თითქოს მისტერ უილქსი ბელ უოტლინგის საროსკიპოში იყო. იმაზეც ვწუხვარ თქვენი მეუღლისა და დანარჩენების ამ სიტუაციაში გარევა რომ მომიხდა, მაგრამ ასე ნაჩქარებად სანამ ცხენი თქვენამდე მოვიდოდი, მეტი ვერაფერი მომივიდა თავში აზრად, მხოლოდ ამ გეგმის შემუშავება მოვახერხე. ვიცოდი, რომ ჩემს სიტყვას დაიჯერებდნენ, რადგან იანკი ოფიცრებს შორის ბევრი მეგობარი მყავს. ისინი თვლიან, რომ საკმაოდ არაპოპულარული კაცი ვარ ქალაქში და ლამის თავისიანად მიმიჩნევენ. თანაც ბელის ბარში მართლაც ვთამაშობდი პოკერს ამ ამბებამდე ცოტა ხნით ადრე. იქ 12-მდე იანკი ჯარისკაცი მაინც იყო, რომლებიც ამას დაადასტურებენ. ბელი და მისი გოგონები კი სიამოვნებით მოიტყუებიან და იმასაც იტყვიან, რომ მისტერ უილქსი და სხვებიც ზედა სართულზე იყვნენ მთელი საღამო. იანკები დაუჯერებენ. ამ საკითხში ცოტა არ იყოს უცნაური ხალხია. ვერაფრით წარმოუდგენიათ, რომ ასეთი ქალებისთვის თავდადება და პატრიოტიზმი უცხო ხილი არ არის. იანკები არც ერთ ღირსეულ ატლანტელ ქალბატონს არ დაუჯერებდნენ, რომ მეთქვათ სად იყვნენ მათი ქმრები ამ ღამით შეხვედრაზე. აი, ფეხმსუბუქი ქალები კი მათთვის სულ სხვა საქმეა. ვფიქრობ, ერთი არამზადისა და რამდენიმე მეძავის სიტყვების მეშვეობით თქვენს ქმრებს განსაცდელისგან ვიხსნი. რეტ სახეზე სარდონიკული ღიმილი გამოესახა უკანასკნელი სიტყვების წარმოთქმისას, მაგრამ მელანი, რომ მისკენ შებრუნდა და მადლიერებით აღსავს ემზერა შეაგება, პირზე შეაშრა. კაპიტანო ბატლერ, რა ჭკვიანი ხართ? თუნდაც გეთქვათ, თქვენი ქმრები ამ საღამოს ჯოჯოხეთში იყვნენო, ოღონდ კი გადარჩენილიყვნენ. თანაც ვიცი, რომ ჩემი ქმარი ასეთ საშინელ ადგილას ფეხსაც კი არ შედგამდა. იცით? დაიწყო რეტმა უხერხულად. სინამდვილეში თქვენი ქმარი ნამდვილად იყო ბელთან. მელანი მცივად შეხედა. ასეთ ყულს ვერ დავიჯერებ. გთხოვთ, მის მელი, დამაცადეთ აგიხსნათ.
ბებერი სალივანის მამულში რომ მივედი, ამ საღამოს, ვნახე რომ მისტერ უილქსი დაჭრილი იყო, მასთან ერთად ჰიუელსინგი, ექიმი მიდი და ბებერი მერიუეზერი იყვნენ. ოღონდ მოხუცი ჯენტლმენები არა, დაიყვირა სკარლეტმა, მამაკაცები არასოდეს არიან ისეთი მოხუცები, რომ სისულელის ჩადენაში შეეშალოთ ხელი. თქვენი ბიძია ჰენრიც, ღმერთო შემიწყალე, დაიყვირა მამიდა პიტიმ. სხვები ჯარისკაცებთან შეტაკების მერე მიმოიფანტნენ, ამათ კი მისტერ უილქსი არ მიატოვეს. სისხლიანი მოსასხამები საკვამურში ჩატენეს და ჭრილობა გაუსინჯეს. სწორედ ამ ჭრილობის გამო უკვე ტეხასში რომ არ არიან. ყველანი, მისტერ უილქს ცხენით მგზავრობა არ შეეძლო, მათ კი არ მიატოვეს. აუცილებელი გახდა ალიბი ჰქონოდათ, ამიტომ ბელ უოტლინგთან წავიყვანე. გასაგებია, მომიტევე თუხეშობისთვის კაპიტანო ბატლერ. ახლა კი ვხედავ რა აუცილებელი ყოფილა მათი ბელთან წაყვანა, მაგრამ... მისტერ ბატლერ, ალბათ ხალხმა დაგინახათ, როგორ მიგყავდათ ესენი იქ. არავის დავუნახივართ. უკანა შესასვლელიდან შევედით, სახლს რკინიგზის ლიანდაგების მხრიდან რომ აქვს. ამ მხარეს შესასვლელი ძალიან ბნელია და ჩაკეტილი აქვთ ხოლმე. მაშ როგორ გასაღები მაქვს. ლაკონურად მიუგორეტმა და მელანის პირდაპირ შეხედა. მელანი ჩასწვდა თუ არა მისი სიტყვების მნიშვნელობას, ისე დაირცხვინა, რომ სახვევს მოჰკიდა ხელი და მანამდე ასწორა, სანამ სულ არ ჩამოუცურა ეშლის ჭრილობიდან. სულაც არ მინდოდა ცნობის მოყვარეობა გამომეჩინა, თქვა ბოლოს ყრუხმით. თეთრი სახე გაუწითლდა და ნაჩქარევა დაადო პირსახოცი ქმარს ჭრილობაზე. სულ ხარ ქალბატონთან მსგავსი ამბების მოყოლა რომ დამჭირდა. ესე იგი მართალია, გაიფიქრა სკარლეტმა და ძალიან ეუცნაურა რატომღაც გული რომ მოეწურა. გამოდის რეტი მართლაც იმ საშინელ გომბიოსთან. უოტლინგთან ცხოვრობს. სახლიც მისია. ბელი დავინახე და ყველაფერი ავუხსენი, მერე კი დანარჩენების სიაც მივეც. ასე რომ ისიც და მისი გოგონებიც დაადასტურებენ, რომ წუხალ ყველანი საროსკიპოში ვიყავით. მერე ჩვენი იქ ყოფნა უფრო თვალსაჩინო რომ გამხდარიყო ორ თავზე ხელაღებულსაც დაუძახა, რომლებიც იქაურობას იცავენ და მათ ქვედა სართულზე ჩამოგვათრიეს. კაცე გონებოდა, რომ ვიჩხუბეთ და ქუჩაში ამისთვის გამოგყარეს გალეშილები. ექიმი მიდი დიდა დარგავდა მთვრალს. ღირსება შელახულიც ჩანდა ასეთ ადგილას, რომ მოუწია ყოფნა. რეტმა ამის გახსენებაზე ჩაიცინა. აი, ბიძა თქვენი ჰენრი და ბებერი მერიუეზერი კი შესანიშნავად მოიქცნენ. სცენამ მათი სახით ორი დიდებული მსახიობი დაკარგა. თავის დროზე დრამის თეატრში თამაშით რომ არ იქცევდნენ თავს. გონი ხალისობდნენ კიდეც, შიშო ბიძა თქვენს თვალი ჩაულურჯა. მისტერ მერიუეზერმა ისე გულმოდგინედ გაითამაშა ყველაფერი. მან უკანა კარი უცებ გაიღო და ინდია შემოვიდა. რომელსაც უკან ექიმი დინი მოხვებოდა, ექიმს გრძელი თეთრი თმა გასწეწოდა, გაცვეთილი ტყავის ჩანთა კი მოსასხამის ქვეშ შეემალა. კაცმა თავი დაუკრა ყველას, მაგრამ ხმა არ ამოუღია. ეშლის მიუახლოვდა და სწრაფად მოაშორა სახვევი მხრიდან. ფილტვის ზემოთაა, თქვა ბოლოს. ლავიწის ძვალიც თუ არა აქვს მოტეხილი, სერიოზული არაფერია. ბევრი პირსახოცი მომიტანეთ, ქალბატონებო და ბამბა თუ გაქვთ, კონიაკიც მოაყოლეთ. რეტმა სკარლეტს ლამპა გამოართვა და მაგიდაზე დადგა. მელანი და ინდია ექიმის ბრძანებებს ასრულებდნენ და ოთახში ტრიალებდნენ. აქ ვეღარაფერს გააკეთებთ, წამოდით ბუხართან მივიდეთ სასტუმრო დარბაზში. რეტმა მკლავში ხელი მოჰკიდა ქალს და ოთახიდან გაიყვანა. ხმასა და ქცევაში უჩვეულო სინაზე გაერია. საშინელი დღე გქონდათ არა? სკარლეტი გაჰყვა და გამთბარ ნოხზე დამდგარს, ბუხრის წინ კანკალი დაეწყო. გულს ეჭვის ჭია უხრხნიდა და თანდათან უფრო ცუდად გრძნობდა თავს. არა, ეს ეჭვზე მეტი იყო. მიხვდა რომ საშინელება მოხდა. ქალმა რეტის გაქვავებულ სახეს შეხედა, გაუჭირდა რამე ეთქვა, მაგრამ მაინც კითხა. ფრენკიც ბელ უოტლინგთან იყო? არა, პირდაპირ მიუგო რეტმა. არჩის მისი ცხედარი ამ წუთას ბელის სახლის უკან, უკაცრიელ ადგილას მიაქვს. მკვდარია, თავში აქვს ტყვია მოხვედრილი. რა უნდა გაეკეთებინა?